შეიძლება გავუშვათ, ცუდად. და კარგი პასი. ოფსაიდი ერთ რიგებში ნამდვილად არ იქნებიან. არ იქნებიან, ეხლა ცკიტო რო ყავს, ეხლა წარმოიდგინე. ხუთი წამი უნდა იფიქრონ უკვე შეტევაზე სტუმრებმა, უკანა ბიჭი ორ მეტიც ფინალშიც. წინ. გამოიტანა ბურთი პერიმეტრზე, კერი. კერი მიიღო ბურთი, პერიმეტრზე მიქელაძე, აბა 2-2. პირველია ამ მეოთხედში. მოძრაობების კასკადი, სოხელიაძე გადაცემა. გაგრძელებას ვერ პოულობს. კერი, კერი მოდი და ვნახოთ სოსელია. და მეოთხეზე გავა ივერიონი. მოუტანა გოგბერაშვილს, შემდეგ კერი, კერი სამშვილი, ვახანია ოთხი წამი, კერიმ გადააგდო ეს ორ ნახევარ შეხვედრაში ვინმე გაუმჯობეს კერი. შორი ორქულია. ჯონ კერი აჩვენა შევიდა. გრაშის კალათბურთელები კერი, რომელიც ძალიან კარგი იყო პირველ წრეში და ოჰ, უფ, რო მარტივი ლეიაპით დაასრულა ეს შეტევა. ვახანია კერი და ეს კომუნიკაცია იყო დარღვეული. ა კერი თამაშობს. იყოს და ტემპი დააგდოს ტომასი ვერ იღებს ჯარიმას და კარგი პასი, უშ. კარგი ჩვენებები, მასუდი ძალიან ვახანია! უნდა იღებს, კერი იღებს ბურთს და ამიტომ ტრადიციულად ნინუას და ჰიქსის საწყისი პასებით გაუგდეს. მიაწვა მეტოქეს, კარგი პასი. შემდეგ კერი. კარგად დატრიალდა. ლიგის მოგები. კერიც იყო ლიგაში, იყო კერი შეუძლია ჩაგდება და როგორც იქნა ბურთი ფარგვეს. კერი და თუმცა მაჯაკი იქვეა. მაჯაკი და ოჰო, ეგ ვახანია და ჯარედ ჰიქსი გოგოძე, ისევ კერი გაუშვა კერი ნინუა, კერი ორქულიანი საშუალო და სანია. კერი გაუშვა პერიმეტრიდან გოგოძე, თუმცა მეტოქის სეულიდან დაატოვებინა ბურთი. რაშმა. კერი უნდა ესროლოს, კაი სროლა აქვს მას. ესრო თვითონ განაგრძო, კარგი გაცემა ჰენდერსონზე და ბურთი ვარდა. ჰიქსმა კარგი ფარ.